ასე რა მე ლუკმა პუდის ხანაში ფული საიდან მაგფულ საიდან არიგეთ ფული საიდან გაქვს სკერა და ფული საიდან გაქვს ბიჭო ყველა საინტერესებს ხო და რამე მე ფული საიდან ხო აი ნუ შეეცი ადამიანს შეჩემო რა მე რა შეეცი რა უს შეხო შეჩემ ან ყველა ეგრე იმიტომ სიმართლეს მოსმენ არავის არ გინდა გაიგე აი ახლა გადაცემას ვიტყვით კალათოზის თორი უნდა გადავაზიარო რომ პატარა მეგობრები მომემატოს. მიკრომპიჩას რამდენი ხარ? გამიშვენ შენზე მეტი ხარ. ცო. დაბალი როა. ფიტანს პირადად ეხლა ნახეთ ხე. ეხლა ნახე აკალი. შენგან გასწავლე. ამის მარი უფრო დაბალი ბიჭო. ა. მე არ ჭირდება წარდგენა. ბაზარი ენდრიუს არ ჭირდება წარდგენა. ენდრიუ თამაშობს და ფულს არიგებს. ვინც არის ცნობთ ენდრიუს. თამაში თუ არიგებს. თამაში ფულს არიგებს. და აი აქვე პირველი ვიკითხვაზე გადმოვალ, ეს ქსიამოვნებს თუ ჰაიპისთვის აკეთებ. კი, მაგარი ჰაიპია გავკონტარდი. ან სახლიდან გაძლევენ ხო ამ ფულს იდეაში? ხო, აი დიდარ ოჯახში დავივალე რა. ყველა საინტერესოს ფულს როგორ შეულობ? ენდრიუ ამ დიდ ფულს. მაგას თუ შენ ხა პასუხს გაქვს? შეგდი და ამოუჭერთეს ყლეს დავიკეთო, მაგრამ შენ თუ პასუხს გაქვს ე მაგაზე? ადამიანს შეკითხე, ჩვენ კითხე როგორ არის? ა ხო კარგად არის. ა როგორ ახარ? კარგად არის, რაც ის ფულს არიგებს ჩემი. ჯეჟოვის პაუზაზე ვარ, მაგრამ აინც კარგი. ო, შემცებას ელოდები. ხო და მაგ ყველა საინტერესებს ფულის რიგებით დიდი გამოსლება მიიღო. რო აღარ უნდა დაარიგო, რო შენც დაგჩეს ცოტა. ცოტა სხვანაირად, მაგრამ რაღაც მსგავსი. ენდრიუ, შენც ეგ ისტორია სოფი კილაძის შესახებ? ხო, იმან მოტვინი. არა. ხუთას ლარი ხომ მეგონია? ხუთას ლარი მოიგო და ისე ვთქვი. ფულის დარგებაზე მეტო აქ იმას პრეტენზია რომ ხუთას ლარი მეგო და არ აძლევს. არ აძლევს, არა ბიჭო. წელიწადი გავა უკვე. მაგრამ ვინ მოიგო? ვაფშე და ჩაილი. არა, ჰენდი უმენმა მოიგო 500 ლარი. სა. ამ პოდკასტში რაღაცა მაზიანი დავდეთ. არა, შენ ვერიგებ, შენ უფრო თუ გასწავლე. მე აქეთ ვარიგებ. მე მგონი შენ 500 ლარს გამოგიყოს, შენ აკწაპნონე ხა ეგ ფული და მე სოფის მიცემს. ხო და არაფერი იქ თემა ჩაიფარცხა, იმიტომ რომ ეგ იყო მაზიანი და გითხრეს რომ მაზიანზე თანხის გაცემა არ შეიძლება კანონით. ფიზიკურად. მაზავშიკობაში გამოგვივიდოდა ეგ და დაგვიჭერდნენ. ამიტომ ამ ვერსიაზე მუშაობდი ღები. და ის არის. მაგაცა მე 500 ლარი მაგ ეგ იყიდე ეს სამარძელი. ხო კარგად ხარ. ან მეტყობა რომ კარგად ხარ. ხო ბაზარ. ა უცებ ხალხს. სამარძელში რატოზი ხარ? სამარძელში იმიტომ ზივარ რომ ის არის. რა ხან ოთახი არის და შემცარ ოთახი. მალე აქ ცოცხი მექნება, პატარა ჩემი რაღაც ის იქნება. გაზი მექნება, საჭმელი იქნება, შიშხინი იქნება. ა ბარემ ბევრი დაჯმას ატანა გიწევს და ბარემ კარგად მაინც იქნება. ა კარგად მაინც იქნება, მაგის ძეზე, მაინც მაჯოდა რა. მისგან ხალხისგან? არა, მისგანს, ბავ ხალხი იმენა ჩემს კენარი. ხალხი ორად გაიყო. წინაზე გაピზდეს ვაფშე გადაცემაში. არა, ხალხი ორად გაიყო. 90% არის ჩემსკენ. 8% არის ამისკენ და 2% არის ამის ძმისკენ. ანუ ხვდები, აქაც ორად იყოფიან, დავიღალე. ენდრიუ, შენ თუ კარგად ხარ? ხوار გასცემდი მაგ კითხვას პასუხს, ფული საიდან გაქვს? ხო, მაგ კითხვა დამოვიწყე, იმდა მილაპარაკეთ. კიდე რომ მითხრო? ა, ხო. კითხვა საიდან გაქვს? კი არა და ფული საიდან გაქვს? სპეციალურად ვალაპარაკე. ბიჭო, ყველა საინტერესებს. იასნია, ეხ მე ფული საიდან მაქვს, მაგას ვიტყვი, რა სპონსორებიდან, იქიდან, აქედან, რაღაცა ეს ხალხის გადადებიდან. სპონსორის არა. ეს ვერ გავიგე, მაგრამ რაღაცა თორე მე არ მაჭვაცხო. ნახარას კი უნდა მქონდეს ეგ ყური. არა, ის ის ნაბოზარი. როგორ იკვინება ისე აი სუდა გუდული. ფული საიდან გაქვს? ხან სპონსორებისგან არა, ყოველ შემთხვევაში უნდა მაგას ხვდები. სპონსორები გაქვს. მაგ კიდე სხვაგან გადაუხვიეს, ჩემი და ვერ გავიგეთ. ხალხი აქ გძივარ ძმაო, აგერ კომენტარებში და მე ფული საიდან გაქვს? მაგ ფული საიდან არიგებ? ბიჭო, გეტყვი, აი გეტყვი. ანუ ჩემით ჩალიჩობ რაღაცა. აა, ხედავ. თალკეთ კრიპტო თემებში იცოს. ანუ მან ცოტა დაუპაუზნა. კრიპტო თემებში ხა? აუ, თვალი მოჭუტა იმან. გეტყვი, ერთი საფლექსაო მაქვს რა, ოღონდ აი რა ზოგადად მე. კრიპტო თემებში. მე არ ფლექსო, მაგრამ ანუ. კი, კი. აა, ეგრე დავგეგ, ანუ ეგრე შევფუთოთ, რომ ფული საიდან გაქვს? კრიპტო თემებში. რომელი შე რო სპონსორი ყავდა რომ გაიქცა? ხო. ეგენი არიან. ფული საიდან ხო? ხო და გეუბნები. გითხრა კრიპტო თემებში ვარო ხო? კრიპტოში ჩავდე შიტკოინში 5000 დოლარი და რო გავასხი იმის მერე ცოტა ხანი კრიპტო შევიშვი. და ფული საიდან მაქვს? ეხა საიდან ჩავდე? ყველაფერს ვერ ვიტყვი რა. რა მანქანით მოხვედი? ბიჭო, ლიმუზინმა მომიყვანა. რამდენი წლის ხარ? პირადი მსხონებას 20.
20 წლის ხარ და YouTube დაიწყე როდის? ანუ ბავშვიდან ძალიან ხშია თუ ჩალიჩობდი, მე წავშლიდი ხოლმე არხს ესე მოვიდოდი. აქტუალურად როდის და ფულის გადაყრა როდის? აქტუალურად 2016 წლიდან მობილური თამაშით მანდაც Clash Royale-ს თამაშობდი და 16 წლიდან გაქვს YouTube თუ 15 უფრო 15. ეგეთი ძველი YouTuber-ი ხარ შენ? ერთ-ერთი კი. ვა, არ ვიცოდი ეგ შოთაშორის. მე მგონია რომ სახითაც Mr. Beast-ს გევხარ უკვე ძმაო. ჩვენი პროდიუსერი გეკითხება. ბაძავ. იმდენად ხშირად ბაძავ. არა, არ ბაძავ, მაგრამ ჩემი ერთ-ერთი აიდოლია. აიდოლი? აიდოლია. აიდოლი ძმაო. ორი ადამიანი ხართ ქართულ YouTube-ზე, ვინც Mr. Beast-ის იმენა ბოლომდე მიყვებით რა, შენ და დანელია. არა, მე არ მიყვები Mr. Beast-ს. არა, იმდენად ერთმანეთს ემსგავსებით ხოლმე, მე რომ მიჭირს ხოლმე არხების განსხვავებას უკვე რა. არა, დანელია ჩემთან შედარებით უფრო high level-ია. სუსტია, ბაზარია. და რატო სუსტი? სუსტია, სპაშორის ეხა დღეს. არა, ეგ ცასვი თავიდან. პირველზეა ტრენდებში დღეს. და ოქტოპუსი შენ ხარ ხომ ტრენდებში? სულ ტრენდინგს ჯერ პარა არ არაფერზე არ აისახება ეგ. ხმანდ ერთხელ თუ გავარდები ტრენდებში, მე სუნი აქვს და როჭირდება მაგა. ჩვენ რანტო ეს. ენდრიუ. ფულის საიდან? ერთი წამი გავი გაიშე ჩემ არა. ა შენ აბა რა ტვინის ყრაი? შენ საიდან გა? ტვინის ყრა მე ვიცი კაც 20 წელია. ვეკითხე. ფული საიდან გაქვს? მე მეუტყნაო ტვინს კიდე. მახარა მიდის ფულისკენ, სულ ანუ აინტერესებს. მე აინტერესებს ადამიანს. უამრავი გამომრიტინგს დებს, მაო. მე ინტელექტუალ ინტელექტუალ ა იმებს ატრიალებ. მე თამაშებს პრომეტი ნახვები არა? აი რაღაც ფული უნდა ჩაიწო 500 დოლარი და უნდა დაატრიალო და სლოტები რო აღონ ბავშვებისთვის. არა, ეს სპორტული გვერდია რა. არა, ეს სპორტული გვერდია ჩვენ დავალაგეთ ისე დესლათ რომ ჯეჯებით ყასავზე აგზავთ. მაგრამ აი თამაშებში ფული აქვს თამაშებიდან. არა, თამაშებში უფრო კიდევ რიცხავ აქეთ ფულს. სხვაშორის ბევრი მაქვს რიცხული. სუგაცემა. შიზოიდი რა იწევა გინდა? ბავშვი მე кайფებიან კიდეც, ანუ ხوار გამოგაგდეს ახლიდან და რაღაც. ეს რიცხავ და რა. თამაშებში რამდენი გაქვს რიცხული? ჯამში ყველა თამაში არ ვიცი 10000 ლარზე მეტი ალბათ უეჭველი. 20000 დოლარიანი ტრანსაცმელი მასია ვარზონში. აუ, ის რა ტესლი ტიპია. და ისე რომ გეყიდა რამე და ზონძივით რო ხარ არაუშო? ეს ხოთქენ ერთმანეთს დაუშვით. ეს შეხამებული გაქვს იმასთან, სავარძელთან ფერები. კამელეონი და გიორგი კამელეონი. აიცა. მოხსნა. ეს იუთუბური ის იყო რა სასჯელი. აუ, ამხელა ტექსტია. ეს ხა უნდა მე უნდა წავიკითხო. იგი. UEFA-ს რანკინგის მიხედვით მე რამდენი ადგილზეა საქართველოს ეროვნული ლიგა ევროპაში ქვეყნების ჩემპიონატებს შორის. შორს ვინც იქნება დაურეკოს მეგობარს და უთხოს რომ თბილისის დინამოს VIP ლოჟის ბილეთები აჩუქეს, ხვალარი თამაში და ერთად წასვლაზე დაითანხოს. ხა მოიცაკა. გამახს ენდოროს გადაცემა ნახევრად სპორტული პოდკასტი და სანამ უპასუხებთ აი ამ კითხვებს და დავწერთ. სპორტში ვაფშე. როგორ ხარ სპორტთან? სხვაშორის ორ სპორტზე დავდიოდი. რომ აუ ძაათესლე. ეგრე რო იწყებ ესე გარტყმაში არ ახარ. არა, მოდი ჩადრაქსაც გეთამაშები და კალათბურთს. ოო, ნახე ორი სხვადასხვა დისციპლინა გადაგარტყა სახეზე ეგრევე. თუმცა უფრო კარგად თამაშობ. იბით მეთამაშები თუ ვით მეთამაშები? ორივეს მე მიჭის ხოლმე ტიპს როგორ ხედავ და ისე ბურთი რომ მიჭიროს. შემთხვევით ვარ დავაბიჯო, მაგიტო არა. შეიძლება რომ კიბე დამჭირდება? ანუ מחარ არის 98 გუ წინას გადასმაში გავზომეთ და ანუ ცოტა რთულია რა. ცენტრია, ცენტრი იყო, და ცენტრი. და ჭადრაქს რაც შეეხება? ჭადრაქს რაც შეეხება? წინა პაიკებს მოხსნი. საერთოდ ჩახსნი წინა პაიკებს. და ისე გეთამაშები. ხო, მაზიეს გაჩვენე და ისე გეთამაშები. არ მინდა, ანუ. ისე რომელია ვაზი? მარტო მე ფეთ გეთამაშები. დაჟე მეფეს რო წვეტი აქ თავზე იმას მოამტრო და ეგრე გეთამაშები. ხდები? სიმინდვის მარცვალი მედება მე ერთი ცალი. ჭადრაქს ჭადრაქი პირველად ნახე მართლა. ანუ ყველაფერი მინახო. აა ჭადრაკამდე ვერ მივედით არ შეუძლია. ბაზარი არა. მობილიზება. ჩათვალე შერაც იცი იმის ნახევარი ცალუცი მე. საქართველოს ჩემპიონატი ეროვნული ლიგა რა ჩვენი მეგობრებო ერთი წამი. ნაკრებზე არ არის საუბარი რა, რო არ შეგეშალოთ მე და არ დამიწოთ რაღაცები. ევროპის ქვეყნებს შორის მერამდენი ადგილზეა საქართველოს ჩემპიონატი UEFA-ს რანკინგში რა. საქართველოს ჩემპიონატი, ანუ ჩემპიონატებს აქვს თავისი ინდექსი რა. ლიგები, ლიგებს შორის კოეფიციენტები. მერამდენი ადგილზე გონია საქართველოს ჩემპიონატი ევროპაში? 15. 33. ოღონდ მე და შენ ახლოს ვართ. 34. ოი. ახარამ წააგო. ხო, შენ იყავ ყველაზე ახლოს. არა, ზოგადად კაი ინტუიცია ასე რომ. მოიცა რა იყო დავალება? არაფერი. აა ხო, ერთ დინამო თბილისის ანუ უთხარ რომ ესე თამაშია რა, შესარჩევია თქო. ის დაურეკოს. ანუ ხო, რა თქმა უნდა თამაში არ არის, იდეაც მაგაში. არა, არა. ხო, რომ კვარაც ჩამოდის თქო უთხარ. ხალხარ. ბიჭო, მიქაელ, ის არის ხვალი არის თამაში. წამოხვალ 8 საათზე ის ჩამოდის საქართველოს დინამო. კი არა, და ხვდება
საქართველოს დინამო ხვდება საფრანგეთს. აი 8-ზე არის ზუსტად რა. იპოდრომი. ვიპლოჟაში მაქვს თურმე ბილეთი. ვიპლოჟაში გაკ. შიგმაქია ვიპლოჟაში მაქვს ეგ ბილეთი. მოდი ხარ ანუ ჩეულებრივად ჩაგწერო პლუსი დაუსვა. დინამო თბილისი საფრანგეთი. ეს ხუთში გადმოგირეკა ბაბა. კაი. კარგი იყო. არ მისმენდა შეჩემა. მიხვდა ისე. აუ ვიღაცა სულა. გადაღებაზე არც ხალია. შეხარ გადაღება. მოიცა მივწერო შეჩემა იქ გადაღება არ გადადო სამ კარგი მოტყმო. ო, საინტერესო კითხვა ამოვიდა. შეჩემა მე მითხა. მე და მეროჩერ გნახე და გარეთ მესამეჯერ გნახო. აა, ის ვთქარი რა, მან და ხმა ვისთანაც მომდოდა იმას ვთქარი. ეხა არ ყიეთ ის ვთქარი. შენ მეტრა რამდენი ხარ? რამდენი მაგ? 30 მინიმუმ. არა, რამდენი ხარ? ან შენ ხარ წლიან ანუ იქ. არა. მეტრი 90-იანი ყლეთ უნდა ნახე არ ყავს პირველად ნახე მაშინ რაღაცა გეტყვი, მაგრამ იყო. იბრასტე. სორი. არ არელოდი ხო ესე დარტყო. არ ვიჩეულია ეს. ნაცემია ვერ ხედავ. დარტყმას რო რას დახის და როგო დაგარტყი აი ხუთა რაღაცა ბზუის აკეთამ ხარეს რა ა შენ დარტყმი ნანახი მაგ იქ რა ქვია არ გინდა ეს პირველად რო განახი შენ ძმა არ ყავს ხო ძმა რა ორიდან ყავს გადარჩენილი ხარ მაშინ თორე ეგა მაგას გეტყოდა ერთადერთი კამბექი აა შენი ძმა აი ჩართო ხმარა მომიგე ამის ძმაზე ძმავე თავი არა თავიდან ავიდა გადავიფურთხე ერთი თორე მაშინ ხმარა მომიგე ура сашинели зма ყავს აი მე ხარო მახსენდა აი ხო დაგორავდა დაბალი აი მიდიო დაბა ამის სიმაღლეა თითქოს რა დაბალი აი რა შეიძლება აი მიდით რა ენდრიუს არხზე ყველაზე მეტი ნახვა 2021 წლის მარტში დადებულ ვიდეოს აქვს ვიდეო ბრაულ სტარს თამაში ბოქსების გახსნაზეა გადაღებული დასახლე არ არის ნახვების რაოდენობა შოუს იქნება დამჟდარმა წარმოსახვითი ჩოგბურთი უნდა ითამაშოს თავისი ხმებით ბოლოს ვერ გავგე რა უნდა ითამაშოს მაგრამ ნუ კაი ეთქვა გავიგე ამაის მე არ მიწევს და მაგრამ ყლეობა ეგ შეჩემა თვითონ ანუ თავის არხზე რო ეკითხები აა არ ვიცი ჩემი ვიდეოს მართლა აღარ ნახულობ ხელახლა მე ზიზღება ჩემი ვიდეოები ანუ მართლა არ ვიცი რამდენი ვიცი ზუსტი ციფრი უნდა ანუ 4 ციფრი უნდა ეწეოს რა 4 ნიშნა ეგ იმაში ვარ. ფულებში ვარ, მალე მივალ. არა, 4 ცოტა კაც. 5 ნიშნაზე ვარ ფულებში, მალე გადავალ. 4 ნიშნა. 5, 6, 7. მილიონ 100,000. რა? არ ვიცი. 900,000. მე წავაგე. ეტა მადლობა რომ ზუნავს ჩემზე და კიდეც მეც მივხდიო. არა, ვაფშე არ ზუნავთ, უბრალოდ დავწერე, ეგრეგ ვეგონა. დაამჟდარმა უნდა ვითამაშო ჩოგბურთი. ვერ ვთქვი რა ჩოგბურთი უნდა ითამაშო. სიკრო აი რა აი ჩავგტო მოიცა მართ რატო იყო შაურმის ორსულობა ეხა ანუ აი ჩოგბურთი და შუაში არის ე ქალებია ბიჭო არის კაცი თქოდა ეგ რატო არის კაცებისა ყველა ადამიანი ინდივიდუალურია შენ შენი გვანახე ხო ის არც მწვადი და წვარ ჩამფური კაცი ჩემი ველურ ბუნებაში რეკორდული კუკის წონა ძღნერის წონა ორგანიზმის მასის შეფარდება ხულიკუს და ორგანიზმის აა ორგანიზმის მასა ორგანიზმის მასასთან ძღნერის შეფარდება რა დაახლოებით ხულიკს ეკუთვნის რა ერთ-ერთი ხარ სპორტული შეკითხვა ხულიკს ეკუთვნის დაასახელე ძალის ხმერი სპორტია სავარაუდოდ ეს ზოთი ძმა დაასახელე მარტო სპორტულები არ არის ის რო არ დაიჩაგდეს მარტო სპორტული შეკითხები არის დაასახელე საშუალოდ რამდენ გრამ ფეკალურ მასებს შვება ხულიკი თუ მისი წონა საშუალოდ 28 გრამია შორს ვინც იქნება დაკარგული და ლაბრადორის სახე უნდა მიიღოს და ნახევარი წუთი მაინც როლში შევიდესო შეიძლება ჩემთვის რომ წავიკითხოთ ცალკე იმიტომ რომ ანუ ხლიკი შვება კაროჩე არა ველურ ბუნებაში რეკორდული კუკის წონა და ორგანიზმის მასის შეფარდება ხლიკს ეკუთვნის თავის წონის 80% შეიძლება მოჯვას სიტყვაზე რა გამიგე მაგრამ აქ რატო გვიწერ 28 ციფს რო ჩვენ ანუ მარტივად გამოვთვალოთ გრამებს ვიცნობთ ხო დაწერე მე ერთ შვებაზე თუ მთლიან თუ შვებაზე ამოისუნთ ანუ ერთ მოჯმაზე თუ ერთ ანუ მოჯმის მე აწონეს ხო ეგრე გამოვიდა იმიტომ რომ იქამდე თუ აწონეს არ გამოვა სწორი. რამდენი ქნა თუ ხლიკისა ვაფშე ამრიე. მას, რა მაინტერესებს? ანუ ხლიკმა რამდენი მოჯვა ეგ რო აიწონა, რომელი სასტორით აწონეს?
არა ბიჭო მართლა ყავიანი თაწონებს თუ იმითი 23 4 ხო არ მგონია ხომ არა უყურე კითხვა იყო ესე გასაგებია მე მიწერი 1-1 28 ან 28 მიწერი ან ყდება და თავისი თავი უკვე ფეკალია რანაირად მართლა შენი ანუ მე რავი საშუალო 28-ო და ეს არა ბიჭო ფიზიკაში რა გეც 1-3 ეს ტიპი აუ მოის 1-3 შეფა აი, აი, ოკეი, მაინც ახლოს ვიქნები ამათმა ბევრი დაწერა. 1-1 თუ 22. აუ. აი, მაინც საწავე, ხო? ფიქრობდი 20. 4 დაწერე. შენ ხარ ყველაზე შე. მე დაწერე 33. აა. არა, 28-ა ჩემ. ლაბლა დაკარგული ლაბრადორის სახევნა მიიღო. ანუ ჩამოგდებული რო აქ ესე. აი, შენ გადაწყვიტე. ლაბრადორი რომელია? ლაბრადორი რომელია? ხო, ანუ ჩემს რო ეხმარება გადაადგილებაში. ყვითელი ძაღლი როა, ყვითელი. ანუ ლაბრადორი ხო ჯანიანი ალფა ძაღლია. აა, კაინდ, ცოტა დონდლოც. ოდნავ დონდლოც არის. ანუ მარტივად გააკეთებს შენ. ანუ მე იმის თქმა, ანუ მე აქეთ პირიქით დავიკელი უკეთესობისკენ მივდივარ. ნახდება. გააკეთე. დაკარგული, აღო ნუ დაკარგული როეს და ეტიუდია. აა, ისა გვაქვს. სხვა შეიძლება შეიძლება. მე უკვე შევასრულეთ, ხანდახან თუ ვერ მოგიწევს. ისა, ჩვენ გვაქვს დაცვა შეიძლება თუ სტუმარი არ ასრულებს. მაშინ უნდა გადაიხადოს 500 ლარი. ეს ოღონდ იმ შემთხვევაში თუ ენდრიუა. არა, ნებისმიერ სტუმარზე რამისით დავალებათ მომუვიდა და არ უნდა რომ შეასრულოს, შეუძლია 500 ლარი გადაიხადოს და ეს დავალება არ შეასრულოს. უკრაინის ფონჩი გადაირიცხა, რაღაც შეუფასდა. და ეს რა თქმა უნდა გადაირიცხა უკრაინის ფონჩი. ანუ იმ სოფი კილაძემ ანუ 500 ლარი წააგო და მაგაზე ქონდა პრეტენზია როგორ. აი, სოფი კილაძესთან ჩარიცხულია ის ფული. დაკარგული ლაბრადორი. არა, მე შევასრულე თქვენ სანამ ლაბრადორი. აი, ვერ მივხვდი მე რა მომენტ შეასრულა. ანუ ლაბრადორი ზოგადად ჩვენი ჟიური არის აი აჩი რა. ანუ სიტყვაზე არა შენ გააკეთე დაკარგული წეღან. ნუ აი რა გავაკეთო. ლაბრადორი ვერ დავინახე. ხო და ლაბრადორი მამაცი ძაღლია და ანუ არიბნევა. წეღან არიცოდი რომელი იყო ლაბრადორი, ხო მამაცი გახდა. ანუ ვიცოდი, მაგიტომ ისე ალფა ძაღლია თქო. აა და გამოიმუშავა. ფერი არიცოდი, ის არა ქვია და რომელია არის? ჯანიანი ძაღლია. არა, არ გაუკეთებია თქო. ანუ გავაკეთე. აი ესე დაკარგული ლაბრადორი ნახე. აა გამოიწერეთ ეს არხი მეგობრებო ენდრიუს მაყურებლები ალბათ ჩვენ ახლა ვიყურებთ თუ შეიძლება ჩვენ ამის მერ ენდრიუ აქ აღარ იქნება მაგრამ მაინც გამოიწერეთ დაიწერეთ ჯერ მაგდონეზე არ ვარ მაგრამ იმედია რატო ბიჭო აი მაშინაც მაგას გეუბნები რომ საკუთარ თავს ძალიან აკნინებ კი არა აი ანუ ვიცი რომ ბევრი მეტია და შეიძლება არა ბიჭო რა მნიშვნელობა აქვს საინტერესო ფაქტს ვიტყვი ანუ 320 პაუზის მერე ხო დაუბრუნდი და ანუ რო დაუბრუნდი უფრო მეტი კოლაბორაცია გავაკეთე ვიდრე ვიდეო დავდე აი აი ცუდი არ არის ბიჭო კოლაბორაციები ცუდი არ არის ვიღაცებმა მოიფიქრეს რომ ცუდიაო და არ არის ცუდი კოლაბორაცია არა მაგას ამბობთ არა შენ შენი აუდიტორია ხო ყავს საკმაოდ ბევრი 150000-ს გამომწერი ხო ყავს აა თან უბერავ გეიმინგს ხო ან ბრაულ სტარს თამაშობ ეხ მეორე არხის იმედებიც მაქვს მაგრამ ცოტა მეორე არხზე ამდენ გამომწერი ყავს ერთი ვიდეო 20000 ხო არა ერთი ვიდეო 20000 კი არა რავი 2015-16 თუ YouTube-ი ქონდა იცი როგორ რთული იყო მაშინ 20000 გამომწერზე თუ ახვიდოდი დიდი არხი იყო. ვაფშე გავატროხეთ, გამომწერები გავატროხეთ. გატროხდა, გამომწერები გატროხდა ხო ცოტა. ანუ რაოდენობა რა თვითონ. კი. თავარი არის კონტენტი. კარგი კონტენტი დადოთ, ბიჭებო. 200000 გამომწერზე რო ახვედი და აღარდე ფარაფებს. მე როგორც ვერ გავსდი 150. ბიჭო, რატო ჩერდებით? აი მე არ მქონია ეგ მომენტი, რომ აი სულ დებ. მე დეპრესია მქონდა, ვიტყვი. აა დეპრესია თუ ქონდა შეიძლება. დეპრესია რატო ქონდა? გინდა განვიხილოთ შენ დეპრესია თუ არ გინდა. ბიჭო, გეტყვი. 5000 დოლარი თუ გაასხად კრიპტოში, მეც მექნებოდა. 5000 დოლარს დედა შევეცი, აი ბიჭო. დიდი გამოსილება მივიღე მაგით და ანუ გამოსილებების, ანუ არ ნერვიულობ წარსულზე, უყურებ ის როგორ საერთოდ გამოსილება მივიღე და ეგრო არ გამეარა. ეხა ცოტა ცრემლი გაკლია ბოძიშვილი. არ ნერვიულობ კი არა, ეხა თვალებს გეტყვი. აი რა კონტენტი გინდა? ეხა შენ გიყურებენ ზირთად ბავშვები, ხო? მაინც ბრაულ სტარი არის საბავშვო კონტენტი. სხვა შორის გეტყვი სიმართლეს. ძალიან ბევრი დიდი ცნოს ტაქსი ები მეშაუმეტი. ჩემ ბავშვი ყურებს ამ ბავშვს. ეგ იქით არა, არა, ეგ ფულის დახმარებიდან ხსნობენ. ხო. რა გითხრა მეშა იმან ტაქსისმა პაპამ რომ შურო ბრაო სტარსო თამაშო. იმას როგორ აკეთებო? არა, ტაქსისმა მითხრა რომ ჩემი შვილი გიყურებს ბრაუსერს თამაშო. აა, მაგრამ ეგ მე კარგი შეგრძნება. ეხავე, ეხავე. ეს არ გვისმენდა და გამომივიდა რაღაც საინტერესო ლაპარაკოთ რენდომ თემ. ნუ აი ეს პროდიუსერია, მაგარ. განსაჯმენებელია. ეხო გაგაზომინა წინაზე. წადით მო სხვა განდეს, სხვა მოვიყავთ, მაგრამ ყალეზე ყია. ამ გადაცემას შენ ჩაიხსენი რა. რაზე? სხვა მოვიყავთ. არა, არა, პროდიუსერზე თვითონ. პროდიუსერს ვაძლევ. და მე მომზადებული მოვედი პატოს გადაცემას რო ხორე. აი, აი. ეხა თუ რამე ცოტა ცუდა წამოვიდა ჩემგან ეს
ან დამცველობითი იყო, ანუ ნავარჩიები მოვედი უფრო მეცველობი შენკა. არა ბიჭო, პირიქით მე მინდა რომ გითხრა რომ ძალიან ცუდად, არა ძალიან ცუდად იცი ხომ ეს საკუთარ თავზე. ბიჭო, თვითკრიტიკა კაი არის, მაგრამ შენ რაღაცნაირი თვითკრიტიკა აქვს, აი მართლა რა. ვიცი, მესმის. და კარგად აედითებ შეხოთშორის ძალიან. ვერ წვალავ აშკარად. რა, რა. არა, მეც არ ვედითებ თლაც ცუდად მაგ ამოსლევა თან როცა უცხოდ დაიყურებ, მაგრამ ედიტორი მყავს ზოგადად მე არ ვედით. ზრამდე სამნიშნულობა, კარგად აკეთებთ. ედიტორს ამბობთ. ფეურს. ჩვენ თამუშობა ხოლმე რომ დაიწყოს. მართლა გეუბნები. მაგდენს თუ გადაუხდი, ალბათ არ გეტყვის უარს. მაგდენს 5000 ეძახდი, ცხოვრება დამენგრაო და რა განამდის უხდი განა. ფულს რატო აჭერ ბიჭო? რატო აფულს 4 წლის ბიჭია? თვითონ დაი. რატო აჭერ ფულზე ბიჭო? თვითონ დაი. აი სპონსორი გამიჩითე. ბიჭო, სპონსორი რანაირ მეგობრებო. ყველაზე დაგვიკიდე ჩვენ. კომპანია არიხტიას. ბიჭო, 800,000 ნახვა აკას და 5 ნახევარ მილიონ ნახვაზდებს, თო? ლიმონათი მაინც მივიდეს, თო? რა დახტარს? რა დახტარ? შენ რა დახტარს ხო სპონსორები დითვას მას? არა. მე რა მოყევ მიდი დახტარმა რა თქვა მიდი მოყევ ხო იწერს ეს ჩამის მიდი მე შეესკენა ბავშვი სახი აქვსო ბავშვი სახი აქვსო მართლა იცი ხი ნატახტ ნატახტარს არა და რა იდეას დავასობდი მეორე არხისთვის მოდი გულწრფელად ვიტყვი რა კომპანია ეგეთი განცხადება არ უნდა თქვას თან ჩემს ზურგს უკან რომ ბავშვი სახი აქვს იქნება ანუ მე არ მივიღოს სწორად კარგი ნატახტარზე ბევრი ცივი რაღაცა ისიც კიდია მაგრამ ანუ მე პირისპირ ვამოფეხა კამერასთან ანუ არ ნე ეს ნატახტარზე ბევრი ცივი რამე ისიც მეც შემემთხვა ეგ სიტუაცია არ ვიცი დიზრესპექტად ვიდი ამ შენ სპონსორი როგორ არ ყავს სპონსორს თან აუხსნათ ეხა სიტუაცია კაი ვაჯვით ვაჯვით ნატახტარს იმის გამო რომ ყლეობა გააკეთა იმიტომ რომ მეც ბევრი ჯერ მომხვს მაშინ უარს როგეუნება უკვე ყლეობაა და ბავშვი სახი ეგ რა არის იცი რომ უარის მის მიზეზი არის მიზეზია კიდე არ ამ ეტაპზე ბიუჯეტი არ გაგვაჩნია და წავიდა ჩავასხათ ან დამაიგნორე როგორ ხები მაიგნორე შორენა ბეგაშულს ნო ვატკვევინო იმიტომ ერთი 2000-იანი ბინის მერე მოიგო ვიღაცა მეერთი შეკურა ეს არის კარგი ანუ პირდაპირ ვიტყვი უცხოური კომპანიასა და ქართულ კომპანიას შორის რა განსხვავება ელემენტარული დამოკიდებულებიდან გამომდინარე უცხოური კომპანია უარსაც მოგწერს რა და ანუ ესენი ვითომც არაფერი მე რო ვიყო ეხა რაღაცა რომ ხომ ფასეტი იყიდებენ ფოტო აი თუნდაც კომპიუტერული ფირმა იქნება ეს აა ლიმონათი ნაყინი თუ აი რასაც თინეიჯერი თუ პატარა თუ შენ რომ დიდები გიყურებენ მაგრამ მაინც უფრო სამიზნეს აუდიო ეხა ბრაუ სტარსი რამეს გეიმინგ ტექნიკის საიტები გეიმინგ ტექნიკა ვისაც აქ ლიმონათები ძალიან მეძვირე ხო არ ხარ სპონსორის ამბავში აი მეძვირე არა მაგრამ ჩემი თავის ფასი ვიცი რა ანუ მაგალითად ეხა ჩემი კონტენტისთვის მჭირდება და iPad-ი რომელიც ღირს 4000 ლარი რა რაც მე მინდოდა ისე ყოფილას ეჯე ხო და ანუ კომპანიას ვურეკავ ყოველას რა მეთი კაი მთლიანად არ მიბარტერებ ძალიან მაგარი იდეას თავაზობ ანუ მთელი არხის განმავლობაში თუინე მკითხავს ვიყიდი ამადგან ერთ ვიდეოს თლიანად მაგას მიუძღვნი ყველაფერი გამიჯერე მიწერე რას მარკეტინგ რას აკეთებენ ბიჭო რა რას ხადმი გაქვთ ფული აი პროსტო ა გეტყვი ბუსტებში ჩაასხი კიდე რა აგოჩე აი გადავიდეთ რენდომთანაზე შევიშვათ მართლა პატარა ჩალის იყო ჩაშლა ხო და იყო რა ერი კანტონა ლეგენდარული ფრანგი ფეხბურთელია 1995 წელს ის სტადიონის პირდაპირში გადახტა და გულშემატკივრის ფეხის სახეში გლიჯა. აუ რა ძმა. დაასახელე რამდენი თვით აუგზავნეს მას ფეხბურთის თამაში. შორს ვინც იქნება 15 ბუკს აკეთებს თამღერის დღე და გამელ გულშემატკივრის შოვნაში. კაი, მე თვითონ კითხვა რა იყო, ოღონდ გადახტა და არტყა. კანტონა გადახტა გულშემატკივრი გაპიზდა. და რამდენი თვიანი დისკვალიფიკაცია თან 1995 წელს იყო გავითვალისწინებ 15. მე დავწერე 7. 2 კიდევ ვერ გავარ. და ახლოს ვიყავი. ხოდა 9-ში. ენდრიუმ წააგო და 15 ბუქენი უნდა გააკეთო. არა? და იმღერო დღე და ღამე ლუკმაპური შოუში. იცი ეს იმღერა? მითენდება, მიღამდებაში რომ მაში და გასანამკინა ცხელია. აა ეს იმღერა არ ვიცი, მაგრამ თავიდან არა მე ახალი ბავშვი. უნდა დრო წუნა ნახე არა. როგორ არა, მაგრამ ეს პირატა არ ვიცი. არ გა მე ლუკმაპური შოუში. ორი. მე როგორ არის? სამი ეს ეგვი მეორე ვითენდება გვიღამდებაში რომ მაშინ კიდე თავიდან სანამკინაც დაახკარ სანამკინაც ხელია დაახკარ სანამკინაც ხელია მუშაკაცის ბედი ძმაო ძნელია რა მუშაკაცის ბედი ძმაო ძნელია გრუშა არა მუშაკაცა მუშაკა დაახკარ ეს გაკეთე დაახკარ რავი, თქვენ თან დათვალეთ იმ ღერეთ თან დათვალეთ. რავი, 15-ზე უკვე. 7 8 9 10 11 12 13 13 14
ანუ სიმღერებს ვერ იმღერებ, მაგრამ ბუქნები დაკაჩა რა. სოფლიოში პირველი ფანტა ნაპოლი ხო, სოფლიოში პირველი ფანტა ნაპოლის კოკაკოლას ქარხანაში დამზადდა. რის შემდეგაც მთელ სოფლიოში გავრცელდა. დაასახელე, რომელ წელს შექმნეს ნეაპოლელებმა ეს ასმელი, შორს იქნება საპირისპირო სქესის ეროგენულ წერტილებზე სკოლის პატარა ლექცია უნდა ჩაატაროს. დაათეს და აი კაი არის, ბაზარი არა. ანუ რომელ წელს ფანტა ხარ თუ ხარ შავე? ან ჯერ ხარ იხარშება მეგონწეში. ხო, ანუ ფანტა რომელ გამოიგონეს, მოდი ასე ვთქვათ, რომელ წელს? კოკოს ხარ შემოისხა მართლა? რა საინტერესოა. სამღა აფუჭეს. კოკოლა ძალიან ცუდი სასმელი ამბობს ვიღარსონ, ბოდიშენთან რა. არა, არა, ბაზარი არა. ყალეგემო დაკრავს მაგარი. მოიცა შენ კოკოლა გასაცხრებს ბოდიში ატოგი. ჩემი დიდო. არა, ნუ ამას უნდოდა რომ დაესპონსორებინა. 1923, არ ვიცი რა, მეორე მსოფლიო ომამდე იყო ალბათ. ფანტა? ბიჭო, კოკაკოლა და ეგრევე ჩამოასხეს ალბათ რა. რო დაინა, ანუ ეგრევე ხარ მივიდოდნენ კოკაკოლა რომ დაინახეს. 1960. ვიღაცამ 65. მე და ავტობუსი ახოს ვარ. მარა. ანუ მახარამ წააკო. მე წავაგე? 40 ანუ მეორე სოფლიო მის მე დაიწეს ჩამოხს. ფანტა ბიჭო, ფანტაზია ლაპარაკი. როგორ ზოდის მოიგონეს ფანტარა. მახარ ხო გაგიხარ და დავალება. საპიროსპიროს კესის ეროგენულ წერტილებზე სკოლის პატარა ლექცია. მერვე კლასის მასალა. მომისმინეთ. აბუაშვილი დაეგდე მანდ უკან. მას დღეს არ მალ დაიწყება? დღეს ყავაიმე კალატოზი შენი პატარა ძმა. აი, შენასწავლიდი ხო მაგასაც? პატარა ძმა. აი მე დაწყებითებს შო შევდივარ ხოლმე და შენი პატარა ძმა იქ უსაყვარლესი, ეგეთი საყვარელი, ეგ გაიზდება ყველაზე კარგი ალბათ. შენ ლამაზი და ლამაზი და მაღალი ალბათ შენზე. მასწავლე ხოლმე. ოჯახში მაგის იმედი გვაქვს. აი შენ, შენ აი იცოდე დღეს იცი რა დაიწყო? ენდრიუ. ეგრე მუდოსავით უნდა იჯდა კიდე? არა, მობილურიდან გაკვეთილი. მობილურიდან თავი ამოიღეო უნდა გეტყვი. ველოდები მას კაკო. ასე არ არის. არა, ძველ უფრო ძველ დროსში არის ეს, რა. ეს არის უკანა ტანი ბავშვებო. ჩვენ რო გვანახო ბავშვებო. მას ჩვენ ვერ ხედავთ მას. აი. მას ენდრიუ მეფარება რა. განახე დაეგდე. გაბია და ნახე. ეგ გარმაბია. ეს არის ბავშვებო უკანა ტანი. ხოლო აი ეს რაც არის ხომე? ეს არის ამას ქვია განავალი. ეს ბიოლოგიის მასწავლებელმა მას აჩი მას მაგვიხსნა რომ ხლიკი შვება მას 22 გრამს. მე არ ბიოლოგიის მასწავლებელმა თავის გაკვეთილი დაცვა ესე გიხსნათ. აქ ბიოლოგიის გაკვეთილი არის. ეხა რაღაცას დავხატავ და არ გასკდეთ ციცილით. ვერ ამხატავ დიდი ხანი 11 თონ არ მინახავს. აი ესე გოგ ბავშვებო. აუ ზარი დაირეკო, სწორე, აღარ შემიძლია. აი. მას იმედია ბავშვები არ. მას мама ჩემი გელოდებად გარეთ. აი ესე. აი თავიდან ვარდება, მაგრამ ეს წუთი. აუ რა ცუდი ადამიანი ხარ, ბავშვი აი ვაი. ძალიან ცუდი ადამიანი. ცოტა ხნის შემდეგ კვეთს აქ კვეცხუზე განაყოფიერდება, აქედან სპერმა გამოვა, შევა შიგნით, კვეცხუზე განაყოფა და თქვენი გარეწრები გაჩნდებიან კიდევ ერთხელ აი ამ სამყაროში. ეს წაიღე კალატოზი გაერთე. მაინც არაფერს არ აკეთებ, წაიღე. მე ვერ შევეხები დასველებული. სო, ვამთავრეთ, ბოლოსკენ გავდივართ. მოკლედ ენდრიუ, რამდენად ისიამოვნე ჩვენ განაცემი? შეიძლება ცოტა ყლეობა იყო, მაგრამ მე საკმაოდ ვისიამოვნე. ბაზარი არა, არ შეიძლება გადასარევოთ ახლა აქ რა. გარეთის გასულსემა დავიკითოთ, ანუ აქ დარჩეს ყველაფერი. არ მიდო. ყველა გადაცემაში სტუმარს, სტუმარს შევთანხმოთ, რომ ჩხუბით გავიდეს და ჩასვამს და ბიჭო კლიკბეითია. დავაი. აა, დავაი, ბაზარი. სად მოვდიოდი, რას მოვდიოდი? ისმენს როლე სახეში. შეისხი შენი ლიმონათი უკან, ან კოკოლა. დავაი, ხა მეთქე შეისხი ლიმონათი უკან. მე ბუნებრივად გავაკეთე. აი, შემომაყარე სახეში. შემომაყარე სახეში. დავაი და თვალი გაგიჭრა მე რე აი ამ რაღაცი. რა თვალი, ბიჭო, აი. მოიცა, ცოტა ბუნებრივად უნდა. ხო და ანუ შემოყარდა ქათიარი რა. ძალიან ყლებას აბა, არ ანუ შენ თვითონ უნდა გინდო, შენ თუ ხარ. აი, ნუ შეეცი ადამიანს, შე ჩემ არა. შენ, ანუ შენ უნდა გინდო ეს მეთქა, რომ მე რა შევეცრა უს. აი, ნა. აუ, ყალეს და ეგრე. ვაჩი, ძალიან ტვინი. ეგრე სტუმარი, შე ჩემ, კიდე მოვიდა. ე, შეიძლება ყო არა, შე ჩემ, ანუ ყველა ეგრე. იმიტომ სიმართლეს მოსმენ არავის არ გინდათ, გაიგე? რა, სიрахლებას პოზიციაში სირები ვიდგომა გინდათ, რა. მეგობრებო,
კლიკბეიტისთვის გამოყენებული ვიდეოები არ შეესაბამება სიმართლეს. დაბადების პროცესი მიმართება.